მოგესალმებით სვირფასო მეგობრებო, My Liberty's Facebook გვერდიდან სპეციალურად თქვენთვის არგენტინული სოციალური ტანგოს ონლაინ გაკვეთილები, რომელსაც ატარებს My Liberty. ეს არის მისი მომხმარებლისთვის 60 პლუსი და ამ ყველაფერს აკეთებს My Liberty გულით, ასე რომ დიდი მადლობა ხართ ჩვენთან ერთად, აკეთებთ ამ მოძრაობებს, იმეორებთ ჩვენთან ერთად. მე კობა შონია, ტანგო აკადემიის დამფუძნებელი და პედაგოგი და ჩემი შესანიშნავი მეწყვილე მარია მანჯგალაძე. დღეს გასწავლით კიდევ ერთ მოძრაობას. ეს უკვე რიგით მე რამდენი გაკვეთილია? მეოთხე გაკვეთილი, კი ბატონო. მოძრაობას, რომელსაც ჰქვია საკადა. დღეს ავხსნით ამ მოძრაობას, თქვენ ისდებართვით, სანამ მოძრაობაზე გადავალთ, ვიტყვით იმასაც, რომ არის შესანიშნავი ამინდი, ვიმყოფებით მთაწმინდის პარკში, ჩვენს უკან არის შესანიშნავი ხედი თბილისზე, შეგიძლიათ დათკბეთ, მაგრამ ეს ცოტახანში ჯერ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და ჩვენთან ერთად გაიაროთ მოძრაობები. ისწავლეთ ტანგო, იყავით ჩვენთან ერთად. ეხლა ჩვენ გადავალთ მოძრაობებზე და აგიხსნით ამ მოძრაობას, რომელსაც ჰქვია საკადა. მოკლედ გადავდივართ მოძრაობებზე. პირველი, რასაც ახსნით, ეს არის ლიდერის პოზიციიდან. ესე იგი, მამაკაცის შემთხვევაში, მარიამ დამელოდი ერთ წუთით, ლიდერის პოზიციიდან ეს არის, გევართ, ანუ გადავდივართ მარცხენა ფეხზე, ნაბიჯი გვერდზე. ამ შემთხვევაში მე გაჩვენებთ, როგორ მიყვავს ქალი ამ მოძრაობაზე და ვიწყებთ მარჯვენა ფეხით წინ. ანუ გადავდივართ ნაბიჯით წინ და ბრუნი 180 გრადუსზე მარჯვენა ფეხზე. შემდეგ ვდგამთ მარცხენა ფეხს, ისევ ჩვენგან წინ და ბრუნი 180 გრადუსზე. შემდეგი ნაბიჯი მარჯვენა ფეხით წინ და ბრუნი 90 გრადუსზე. ერთხელაც გავიმეორებ ამ მოძრაობას. ესე იგი, პირველი, ნაბიჯი გვერდზე და მიყვავს ქალი მოძრაობაზე, ოჩო კონკრეტულად, ეს მოძრაობები თქვენ იცით. ანუ ქალი წავიყვანეთ ოჩოზე, მოვაბრუნეთ, აქედან ქალი გადადის ჩვენგან მარჯვნივ და ჩვენ დგამთ ნაბიჯს წინ. ესე იგი, ნაბიჯი წინ, ბრუნი, შემდეგი ნაბიჯი ისევ წინ და ბრუნი და შემდეგი ნაბიჯი წინ და 90 გრადუსზე მობრუნება. ეს არის ლიდერის პოზიციიდან. ეხლა ავხსნით ამ ყველაფერს ესეთი ფოლოვერის, ანუ ქალის პოზიციიდან. ქალბატონები, ვიწყებთ მარცხენა ფეხით ნაბიჯი წინ. ფეხი მოდის ფეხთან და ვაკეთებთ ბრუნს. ისევ ნაბიჯი წინ, ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი უკან და ფეხი მოდის ზემოთ. ისევ როგორ წინა მოძრაობაში აღვნიშნეთ, მუხლი ოდნავ გვერდით, რო არ დაგვჩეს მუხლი ღიად, თორე ულამაზო იქნება და ფეხის წვერი ისევ გაჭიმული უნდა იყოს, რომ ლამაზები გამოჩნდეთ. ამის მერე ფეხი ჩამოდის და შეგვიძლია მოძრაობა გავიმეოროთ ისევ რამდენჯერმე. ისევ ნაბიჯი წინ, ნაბიჯი წინ, ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი უკან და ფეხი ადის ზემოთ. კი ბატონო, ეხლა სანამ მუსიკაში გავაკეთებდეთ ამ მოძრაობას, კიდევ ერთხელ დეტალურად ავხსნათ. ესე იგი, ქალთან ერთად გამოდის ესე, ლიდერის პოზიციიდან ავხსნი ამ მოძრაობას ისევ. ესე იგი, ნაბიჯი წინ და ბრუნი არის ქალისთვის, მამაკაცისთვის ეს არის ნაბიჯი გვერდზე და მარჯვენა ფეხით მივდივართ წინ, მაგრამ სანამ ნაბიჯს გადავდგამთ წინ, ჯერ ქალი უნდა წავიყვანოთ მისთვის წინა ნაბიჯზე. ჩვენთვის ეს ნაბიჯი იქნება მარჯვენა მხარეს გვერდთან ნაბიჯი. ანუ ნაბიჯი წინ და თავი, საკადის პრინციპი. ესე იგი, ფეხი აუცილებლად უნდა შევდგათ ქალის ფეხთან, ისე რომ ეს მისი, ანუ ადგილი უნდა დავიკავოთ ის ადგილი, სადაც ქალს ედგა ფეხი, ანუ ის პოზიცია უნდა დავიკავოთ ლიდერებმა. ანუ ბრუნი, აქედან შემდეგი. ქალს ვადგმევინებთ ნაბიჯს გვერდით და მარცხენა ფეხით მივდივართ, ვდგამთ ქალის ფეხთან, ისე რომ ქალს ავაწევინოთ იქიდან ფეხი, ერთი ბრუნიც. შემდეგი, ქალს ვადგმევინებთ ნაბიჯს უკან, მამაკაცი ისევ ნაბიჯით წინ და ქალის ფეხთან და ბრუნი. იგივეს ვიმეორებთ, ნაბიჯი, ერთი, ორი, სამი და ოთხი. ერთხელაც, ოჩო, საკადა, ერთი, საკადა, მეორე, საკადა, მესამე. ქალბატონებისთვისაც უფრო გასაგები რო იყოს კიდე ერთხელ აუხსნათ მხოლოდ ფოლოვერის პარტია.
ეს არის ნაბიჯი, ჯერ მარცხენა ფეხის წინ, ფეხით ისე მოტრიალდით, მარჯვენა ფეხის წინ, ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი უკან და ფეხი ადის ზემოთ. კი ბატონო, ერთხელაც გაიარე, თან მამაკაცის პოზიციას გავაკეთებ, ჩემს კინ ჩამოიწიოდნავ. გავიაროთ. მარცხენა ფეხი, ნაბიჯი წინ, მოტრიალდით, ნაბიჯი წინ, მოტრიალდით, ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი უკან. და კი ბატონო, თქვენის ნებართვით ახლა ეს ყველაფერი გავიაროთ მუსიკაში. დიდი მადლობა მეგობრებო, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო მოძრაობა საკადა, ანუ კომბინაცია საკადებისგან შემდგარი. ეს იყო რამოდენიმე ნაბიჯი, ანუ სამნაბიჯიანი საკადა, ანუ საკადა წინა, საკადა გვერდითა და საკადა უკანა ნაბიჯზე. მოკლედ, მადლობა რომ იყავით კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად. აკეთეთ ეს მოძრაობა. ეს ვიდეოები დაიდება My Liberty's Facebook გვერდზე, შეგიძლიათ თვალი ადევნოთ, ჩვენთან ერთად გაიმეოროთ ეს ყველაფერი. ვის გავაკეთეთ უკვე 4 მოძრაობა, აუცილებლად იყავით ჩვენს მეხუთე გაკვეთილზე, იმიტომ რომ მეხუთე გაკვეთილზე ამ 4 მოძრაობას ერთად შეკვეთ შევკრავთ და იცეკოთ ჩვენთან ერთად აუცილებლად. კი ბატონო, ანუ შევქმნით ერთ კომბინაციას, შეგიძლია თვალი ადევნოთ, გაიმეოროთ ჩვენთან ერთად, გადაიღოთ ვიდეოები, გაერთოთ, ისწავლოთ ტანგო ონლაინ My Liberty-სთან ერთად და Liberty სპეციალურად თქვენთვის, სპეციალურად ტანგოს მომხმარებლისთვის და Liberty-ს მომხმარებლისთვის 60+ ეს პროექტი Liberty გულით.